Მოგესალმებით. ძვირფას კოლეგებო. Დღეს ჩვენ ეპიდემიოლოგიურად ინფიცირების ახალი ერთი შემთხვევა გვაქვს, თუმცა ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ ის გეგმა, რომელსაც ჩვენ მივყვებით, მიუხედავად იმისა, რომ როგორ ჩანს ეფექტურად გვაძლევს შესაძლებლობას ვირუსის გავრცელების კონტროლის, მაგრამ თითოეული ჩვენი ნაბიჯი შემდგომში მომავალში ყოველდღიურად უნდა იყოს უაღრესად ფრთხილი და გონივრული. Ეს არის ერთადერთი შესაძლებლობა, როგორ შევძლებთ ჩვენ წარმატებით, გაუმკლავდეთ ეკონომიკურ კრიზისსაც და ამაზე ცოტა მოგვიანებით. ჩვენი ძირითადი ამოცანა დღეს უნდა გახლდათ და ჩვენი ძირითადი სტრატეგია არის, რა თქმა უნდა, ინფიცირების შესაძლო სწრაფი, უსწრაფესი გამოვლინება, ჩვენი მოქალაქის ეფექტური სწრაფი მკურნალობა და შემდგომ მისი ნორმალურ ეკონომიკურ ცხოვრებაში ასევე სწრაფად დაბრუნება. ეს არის ერთადერთი შესაძლებლობა ადაპტაციის და მართვის ვირუსთან ერთად ცხოვრების და ეს არის ერთადერთი შესაძლებლობა, როგორ უნდა ვმართოთ ჩვენ ეს რისკები ვირუსის გავრცელების სისწრაფის და მისი გეოგრაფიის. ამიტომ ჩვენ ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ ეს არის ჩვენი უპირველესი მიზანი, თითოეული ჩვენგანის, თითოეული მინისტრისა, თითოეული სამინისტროს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სწრაფი გამოვლენა, სწრაფი მკურნალობა და სწრაფად ადამიანის ნორმალურ ეკონომიკურ ცხოვრებაში დაბრუნება. ეხლა რა შეეხება ეკონომიკას, ჩვენ ყველას კარგად გვესმის, რომ ჩვენს მოქალაქეებს დღეს კრიზისიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, უჭირთ. ბევრ ადამიანმა დაკარგა შემოსავალი, ბევრ ადამიანს უბრალოდ შემოსავალი ვერ მიაქვს ოჯახში. ამიტომ ჩვენ არ გვაქვს ბევრი ლოდინის დრო და შესაძლებლობა. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის გლობალური პანდემია, გლობალური გამოწვევა, რა თქმა უნდა, ეს არის გლობალური ეკონომიკური კრიზისი და შეუძლებელია ცალკე აღებულმა პატარა სახელმწიფომ მარტო გაუმკლავდეს ამ გამოწვევას, ჩვენ ჩვენი გასაკეთებელი უნდა გავაკეთოთ მაქსიმალურად ეფექტურად და სწრაფად. Სწორედ ამიტომ ჩვენ მივიღეთ პირველი ღონისძიებები და ჩვენი ეკონომიკური რეაქციის პოსტ, ასე ვთქვათ, ეკონომიკურ კრიზისზე რეაგირების პირველი, ყველაზე სწრაფი ნაბიჯი იყო მაქსიმალურად დაფარვის მქონე ღონისძიების მიღება, რაც გახლდათ პირველ რიგში კომუნალური გადასახადები, რაც გახლდათ ცესხების გადავადება, როგორც ფიზიკური პირებისთვის, ასევე კომპანიებისთვის. ამან ჩვენ მოგცა შესაძლებლობა მოგვეგო დრო, უკეთესად გარკვეულიყავით ამ გამოწვევის სირთულეებში და შემდგომ უკვე ქონდა სოციალური დახმარების, კონკრეტული მიზნობრივი სოციალური დახმარების გეგმა, რომელიც წარმოადგენთ და რომელიც ჩვენი ქალაქები უკვე იღებენ. გარდა ამისა, ჩვენ წარმოადგენთ 4 სექტორში, ყველაზე უფრო დაზიანებულ სექტორში, ანტიკრიზისული გეგმა და ყოველთვის ვამბობდით, რომ პოსტკრიზისული ეკონომიკური სტრატეგია, ეს არის სხვა ისტორია, ეს არის სხვა გეგმა, ამას ჭირდება სხვა დონის მუშაობა. სწორედ ამიტომ თითოეულ თქვენგანი განსაკუთრებით ეკონომიკური გუნდის წევრები ჩართული არიან იმ პლატფორმებში, რომელიც ჩვენ შევქმნით, ქვეყნის პოსტკრიზისული ეკონომიკური აღდგენის გეგმაზე მუშაობის. ეს არის ქვეყნის ეკონომიკური განვითარების სტრატეგია, მოკლევადიანი, საშუალოვადიანი და გრძელვადიანი, რომელზეც ახლა ჩვენ მუშაობთ და რომელზეც ჩვენთან ერთად, გარდა იმ ექსპერტებისა, ჩვენი ადგილობრივი ექსპერტებისა, მუშაობენ კემბრიჯის და ლონდონის უნივერსიტეტის საუკეთესო მეცნიერები და ასევე დელოიტის ნიუ-იორკის ოფისის ანალიტიკოსები. ჩვენს ადგილობრივ ექსპერტებთან ერთად ჩვენ ამ გეგმას დასრულებისთანავე, პირველ სამუშაო ვარიანტს გამოვიტანთ განსახილველად ჩვენს მოქალაქეებთან. კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ეს არის ის გეგმა, რომელიც მისცემს საქართველოს შესაძლებლობას პოსტპანდემიურ ეკონომიკაში, რომლის კონტურები ჯერ არც თუ ისე კარგად არის ცნობილი, გლობალურ კონკურენციაში იყოს მაქსიმალურად მომზადებული და მაქსიმალურად ეფექტური. თითოეულ თქვენგანს, მე ვიცი, რომ აქტიურად მუშაობთ ჩვენს, ასე ვთქვათ, კოლეგებთან, როგორც ლონდონის და კემბრიჯის უნივერსიტეტის, ასევე დელოიტის წარმომადგენლებთან, და მინდა კიდევ ერთხელ მოგიწოდოთ, ეს მუშაობა გავაგრძელოთ და გავააქტიუროთ. ჩვენ გვაქვს დაახლოებით ერთი თვე იმისთვის, რომ ამ გეგმის პირველი მონახაზი გქონდეს, შემდგომ კიდევ ერთი თვე, რომ ჩვენს ადგილობრივ ექსპერტებთან ამ გეგმას საბოლოო სახე მივცეთ და უკვე უნდა დავიწყოთ ფიქრი ამ გეგმის განხორციელებაზე. როგორც წლევანდელ საბიუჯეტო წელს ჩვენ გვექნება გარკვეული ნაბიჯები გადასადგმელი, მაგრამ ძირითადი აქცენტი, რა თქმა უნდა, იქნება შემდგომი წლის 21 წლის გეგმები. ეხლა რაც შეეხება დღევანდელ ჩვენს დღის წესრიგს, დღეს მოგეხსენებათ, რომ ჩვენ გამოტანილი გვაქვს რამოდენიმე საკითხი. პირველ რიგში ეს ეხება საკრედიტო საგარანტიო სქემის მექანიზმის შეცვლა, საკანონმდებლო ცვლილებას. ეს გახლავთ ერთ-ერთი ჩვენი ღონისძიება, რომელთა ჩვენ ვეხმარებით ადგილობრივ კომპანიებს, ადგილობრივ ბიზნესს. აქ ძირითადი, ასე ვთქვათ, შინაარსობრივი კომპონენტი მდგომარეობს იმაში, რომ სახელმწიფო იმ კომპანიებს, რომლებიც იწყებენ ახალ პროექტებს, შედიან ახალ ბიზნესში, მხარში დაუდგება საბანკო სესხის 90%-ის გარანტიით,
ხოლო იმ კომპანიებს, რომლებსაც უკვე აქვთ აღებული ცესხი არსებულ პროექტებში, მათ სახელმწიფო მხარში დაუდგება 30% გარანტიით. ეს არის ამ კომპანიების მდგრადობის და მათთვის ლიკვიდობის დატოვების ყველაზე ეფექტური და სწრაფი შესაძლებლობა. Გარდა ამისა, ცვლილებები იქნება აწარმოეს საქართველოში, რომელსაც ჩვენ დღეს ასევე მივიღებთ. Ამ ცვლილებებს აქვს ბევრი სხვადასხვა მიმართულება, მე გამოვყოფ მხოლოდ ერთს, რაც ასევე მნიშვნელოვანია, ყველას კარგად ახსოვს, მიკროგრანტების და მცირე მეწარმეობის დახმარების პროგრამები, რომლებიც ბოლო წლების განმავლობაში ძალზედ ეფექტურად მუშაობდა. Ამ პროგრამის ბიუჯეტი გაიზარდა 40 მილიონ ლარამდე და გარდა ამისა მინიმალური საგრანტო თანხა გაიზარდა 20-დან 30 მილიონ ლარამდე. ეს არის ასევე პირდაპირი დახმარება იმ ჩვენი მოქალაქეების, რომლებიც მზად არიან ამ გაურკვევლობაშიც დაიწყონ ახალი ბიზნესი, შევიდნენ ახალ პროექტებში, აიღონ გარკვეული რისკი თავიანთ თავზე, თავიანთ ოჯახზე და წარმატების შემთხვევაში შემდგომ უკმო დაასაქმონ სხვა ადამიანებს. ეს არის უკიდურესად მნიშვნელოვანი და ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ამ ღონისძიების გატარებას აქვს არა მარტო სოციალური, არამედ ეკონომიკური ასევე მნიშვნელოვანი დატვირთვა. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ აწარმოეს საქართველო ისევე როგორც სოფლის მეურნეობის პროგრამები უახლოეს ერთ თვეში საზოგადოებრივი ცენტრების და იუსტიციის სახლების საშუალებით და არხებით პირდაპირ მივლენ თითოეულ ჩვენს მოქალაქესთან. ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა ის პროგრამა, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს ბიზნესის, მცირომეწარმეობის, ადგილობრივი წარმოების მხარდასაჭერად, ას იუსტიციის სამინისტროს ადგილობრივ სივრცეში იქნება განთავსებული და იმის მაგივრად, რომ ჩვენს მოქალაქეებს, ფერმერებს, მეწარმეებს აუცილებლობა ჰქონოდათ ჩამოსულიყვნენ თბილისში და აქ ეკონომიკის სამინისტროში და სოფლის მეურნეობის სამინისტროში ერკვიათ ამა თუ იმ პროგრამის დეტალები, ეხლა ეს პროგრამები იქნება თითოეული მათგანის ადგილობრივ დონეზე რაიონში, რასაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და რასაც დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მოქალაქეები ეფექტურად გამოიყენებენ. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ განვაცხადეთ პარლამენტში ანგარიშის დროს, რომ წერილობით ანგარიშსაც წარმოადგენდით COVID-19-თან მთავრობის მიერ გადადგმული კონკრეტული ნაბიჯების შესახებ. მოგეხსენებათ, რომ ეს ღონისძიებები დაიწყო იანვრიდან და დასრულდა 22 მაისს. ჩვენ ზუსტად ამ პერიოდის სრული ანგარიში წერილობით მომზადებული გვაქვს და ეს გაეგზავნება დღეს პარლამენტსაც და ათვირთული იქნება მთავრობის შესაბამის ვებგვერდებზე. ჩვენ ვთვლით, რომ ეს არის პასუხის მგებლიანი მთავრობის ნაბიჯი, რომელიც თავის მოქალაქეს და ყველა დაინტერესებულ პირს უხსნის, თუ ამ საგანგებო მდგომარეობის პირობებში რა მოტივით, რა სქემით, რა სტრუქტურით იყო მიღებული გადაწყვეტილებები, რა იყო ამ გადაწყვეტილებების მოტივაცია და მიზანი რა იყო ამ გადაწყვეტილებების, ეს ყველაფერი არის დეტალურ დონეზე ახსნილი და გაშიფრული. ამ ანგარიში, ასევე ამ ანგარიში პირდაპირ მოტანილია ის მიზეზშედეგობრივი კავშირები, რის გამოც ჩვენ მოგვიწია ასეთი მძიმე შეზღუდვების დაწესება ჩვენი მოქალაქეებისთვის და ბევრი სხვა დეტალი. ფაქტობრივად აქ არის თითოეული უწყების და მთავრობის სრულად გადადგმული ნაბიჯის ანალიზი, მისი ახსნა და მიზეზშედეგობრივი კავშირი ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობასთან და რა თქმა უნდა ეკონომიკის შემდგომ განვითარებასთან. გარდა ამისა, ამ ასე ვთქვათ ანგარიშზე მუშაობამ ჩვენ აშკარად დაგვანახა, რომ ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა იმ სუსტი წერტილების გამოვლენისთვის, რომელიც რა თქმა უნდა ჩვენს ჰქონდა, იმისთვის, რომ ჩვენ უფრო ეფექტურად ვიყოთ მომზადებული შესაძლო მეორე ტალღისთვის, რომელზეც მოგეხსენებათ, რომ ბევრი საუბრები მიმდინარეობს დღეს, და ჩვენ გვინდა გამოვიყენოთ ეს ანგარიში, როგორც ასე ვთქვათ, პირველი ნაბიჯი იმისთვის, რომ დავიწყოთ ფართო კვლევა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად COVID-19-ის ვირუსის ეპიდემიის ზეგავლენის სხვადასხვა ჩვენი ცხოვრების სფეროებზე, როგორიც შეიძლება იყოს სოციალური ცხოვრება, პოლიტიკური ცხოვრება, ადამიანის უფლებები, ბავშვების უფლებები, სამართლებრივი პროცესები და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. ჩვენ თუ ვამბობთ, რომ ეს არის გლობალური პანდემია, ჩვენ მას პასუხობთ ეფექტურად, რამე თუ ვმართავთ რისკებს, შესაბამისად ჩვენ უნდა გადავაზღვიოთ ჩვენი სოციალური ცხოვრების ყველა სფეროები იმისთვის, რომ ადაპტაცია მოხდეს არამხოლოდ ეკონომიკასთან, არამედ ჩვენი ცხოვრების სხვადასხვა სფეროებთან. ამიტომ ვფიქრობ, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები და დონორები მოგვეხმარებიან მსგავსი კვლევების ჩასატარებლად მაქსიმალურად სწრაფ დროში. გარდა იმისა, რომ ეს იქნება კარგი შესაძლებლობა უკეთ მოვემზადოთ შესაძლო მეორე ტალღისთვის, რა თქმა უნდა, ეს იქნება შესაძლებლობა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს გაუზიაროთ ის გამოცდილება, რომელიც საქართველოს აქვს. ეხლა მინდა ორიოდე სიტყვით შევეხო თეთრიწყაროს რაიონს. მოგეხსენებათ, რომ თეთრიწყაროს რაიონში არის საკმაოდ მძიმე შეზღუდვები დაწესებული. ბოლო ინფიცირების შემთხვევა ჩვენ ჰქონდა 22 მაისს, 22 მაისიდან 4
ივნისამდე, დღევანდელ დღემდე, ერთი ინკუბაციის პერიოდი უკვე გავლილია და მიუხედავად იმისა, რომ თეთრიწყაროს რაიონში ინტენსიურად ტარდებოდა ტესტირება, ბოლო ერთი კვირის, ბოლო 14 დღის განმავლობაში, რაც ნიშნავს ერთი ინკუბაციის პერიოდს, არც ერთი ახალი შემთხვევა არ გამოვლენილა. Ამ პერიოდში აქ ჩატარდა 459-ზე მეტი ტესტირება და არც ერთი შემთხვევა ინფიცირების არ აქვს. ამიტომ ვთვლით, რომ შესაძლებელია უკვე გადავდგათ ნაბიჯი თეთრიწყაროს რაიონის გახსნის მიმართულებით, თუმცა ამავე დროს, რა თქმა უნდა, თეთრიწყაროელებს უნდა მოუწოდოთ, რომ მაქსიმალური სიფრთხილე და დავიცვათ, რა თქმა უნდა, ერთმანეთ და ვიყოთ ძალიან ფრთხილად, ფრთხილად იმისთვის, რომ არ მოგვიწვიოს კიდევ მსგავსი მძიმე შეზღუდვების მიღება.